მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა Top Face. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ლევან კვარაცხელია. მოგესალმები ლევან, მიხარია რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ. გამარჯობათ, მოგესალმები შენს მაყურებელს. Ara uitqot satval sheni. Levan, shen khar freestyle-is tsarmomadgeneli sakartveloshi da chems maqurebels ro utkhra am sportis shesakhep ro mouqo, imtoro dartsmnobri var be mamadganma aritsis am sportis midinareobis shesakhep. Ki, avit, avitqot modi chota sigmiseulat mouqebi sanam sakartveloze gadaval rogor daiqo sporti istoriulat ესე იგი, ესეთი ფრისტაილერი იყო ტუზანი, ჰოლანდიელი ფრისტაილერია, 2001 2 წლებში ჩაწერა ვიდეო, ground mover-ები არიან, ესეთი აი როგორაშიც მე ვარ ამჟამად, პან აქვია ამ განხრას და აიტაცა ხალხმა, ნელა წამოვიდა, დაიწყო, შემდეგ იყო soccer showdown-ის ხალხი, ჰოლანდიელი ფრისტაილერები არიან ესენიც და ნელა განვითარდა სხვადასხვა ჩემი მუზა ფრისტაილერები იყვნენ, ეს სიანგარნიერი, რომელიც იყო 2015-ში ჩამოსული Red Bull-მა ჩამოიყვანა და მხტა იმის პატივი რომ მომიწია ერთ-ერთი შეხვედრა აი ესე ნელა გაიგო ხალხმა რა იყო აქაც ეს სპორტი და რა ვიცი წავიდა რა ამის შემდეგ გავაკეთე YouTube არხიც და უფრო და უფრო პოპულარული გახდა ასე ვთქვათ რა ჩემი ფავორიტი ფრისტაილერები იყვნენ აი ეს სიანგარნიერი იზიმენი ტუზანი ვინც დაიწყო და საფუძველი ჩაუდო ამ სპორტს ასე ვთქვათ რა. ამის შემდეგ დავიწყე ზუსტად ვარჯიშდა 4 წელი ვარჯიშობდი სანამ სიანი ჩამოვიდო და ეს იყო ჩემი ფავორიტი ფრისტაილერი კიდევ ერთხელ გავიმეორებ როგორც მესი არის ახლა ბავშვებისთვის რონალდო ვისაბაცია ანალოგიურად იყო ჩემთვის და ძალიან გამიხარდა რომ ესე დაემთხვა ჩამოვიდა ჩემი საუკეთესო ფრისტაილერი და ესე ნელა განვითარდა ეს სპორტი რა. მაგრამ ჯერისი არ არის კიდე გავიმეორებ როგორც საჭიროა. ნახოთ დიდი მედი მაქვს რომ უფრო და უფრო წინ სულა ეკნება და განვითარდება. აი ზუსტად ეს მაინტერესებს დღესდღეობით საქართველოში რამდენად ხდება ამ სპორტის პოპულარიზაცია. Ну, ამ სპორტის პოპულარიზაცია ჯერჯერობით კიდევ ერთხელ გამომერა ვერ არის ისეთ დონეზე ოფიციალურად საქართველოს ჩემპიონატი არ ჩატარებულა. შესაბამისად თუ ჩემპიონატი არ ჩატარდა, მსოფლიო ჩემპიონატი იქნება, ევროპის ჩემპიონატი იქნება. ქართველები ჯერჯერობით ვერ წავლენ, იმიტომ რომ საკუთარი ქვეყნის ჩემპიონები არიან, თუნდაც პანაში, თუნდაც ფრისტაილში. შესაბამისად ვერ მოხერხდება ეს და აქ უკვე დაძრულია თემა ფედერაციასთან. მოკლედ ნენა წინ მიიწევს და ვაპირებთ უკვე ხოლეს მომავალში ჩავატაროთ შიდა ჩემპიონატი და ნუ ეს მეvalueOf კონკრეტულად მეც ჩავმივიდა უკვე ასე ვთქვათ საბუთები World Freestyle-ის ვინც არის პრეზიდენტი, მთავარი კაცი და აი ესეთი რაღაცები გვინდა რომ უკვე სწრაფად დავიწყოთ რა თემა დაიძრას უკვე თორე ძალიან გვიანდება რა ვიცი ველოდებით რომ ყველაფერი იყოს ისე როგორც ჩვენ გვინდა და იქნება კიდევ ერთი იმიტომ რომ საქმის გულში უკვე ფედერაცია კიდევ ერთხელ გამომეორებ ნუ ნახოთ რა წარმატებებს გისურვებ. დღესდღეობით როგორც ვიცი, არ არსებობს გუნდი ან თუნდაც ბაზა თუ არსებობს რაიმე. ან თუ სამომავლო თუ გეგმავთ, რომ აი ახალი თაობა რო ვინც დაინტერესდება ამ სპორტით, რომ აღზარდოთ, ასწავლოთ, ავარჯიშოთ. ბაზასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ესე ოფიციალურად რაღაცა გქონდეს ტერიტორია ამაზე გაკეთებული და ესე ვარჯიშობდეთ, ბავშვები ყავდეს, ვერ ხერხდება. ვინ როგორც ახერხებს წერენ Facebook-ზე, აი რჩევებს მეკითხებიან რა, როგორ გავაკეთოთ, როგორ განვითარდნენ და მხოლოდ ესე შემოიფარგლებით, თუ შეხვედრები რა თქმა უნდა პარკებში და ესე კერძოდ ჯერჯერობით არ გვაქვს რა. სხვადასხვაის ქონდა ჩემი გუნდი მყავდა. ნუ უფრო ვასწავლიდი რა. ნუ საფეხბურთო ტრენერის ვიყავი კოლხის, თუმცა ამჟამად არც არ ვარ წამოვედი და მინდა ახალი ძალები დაუბრუნდე ისევ რა, აი გავაკეთო. აი სიანგარნიერს აქვს ესეთი რაღაცა, F3-ის ფრისტაილერები და დადიან უფრო ბავშვებს აქვს გათვლა, პატარები ნიჭიერი ბავშვები და ეს ბავშვები დაყავს რა ხან მსოფლიო იქნება ხან ევროპა, ისედაც ივენტებს ძალიან ბევრ შოუებში იღებენ მონაწილეობას. და სხვადასხვაის 14-15 წლის ბავშვები ისეთი დონის ფრისტაილერები არიან უკვე, აი არ ვიცი, მინდა რომ აქაც ანალოგიურად გავაკეთოთ ყველაფერი და დიდი იმედი მაქვს რომ ესე იქნება, იმიტომ რომ არიან მართლა არიან თაობა, ძალიან იჭერი ბავშვები და რატომაც არა ვიზა ნაკლები ვართ საქართველო, რა ვიცი, ფეხბურთშიც ძალიან იჭერები ვართ და კონკრეტულად აი ვინც ფეხბურთში არიან ძალიან ტექნიკურები ამ სფეროშიც
გსახსნილი აქვს და მეტი შანსი აქვს რომ განვითარდნენ რა, უფრო ტექნიკურ ბავშვებს ეცეთ. ბურთან ვინც ღეჭავენ ასე ვთქვათ და მაგრად არიან. Და არიან უკვე ჩამდევრია. როგორც ვიცი, მსოფლიო ჩემპიონატი წარდება და შენ იყავ მიწვეული, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ მიზეზების გამო ვერ წახვედი. Და რამდენხანში ერთხელ წარდება ეს და რამდენად დიდი შანსები გვაქვს იმისთვის რომ იქ გავიდეთ და რაღაც წარმატებას მივახციათ. კი, ანუ მსოფლიო ჩემპიონატი წარდება, ესე იგი, წელიწადში ერთხელ აგვისტოში არის, ნუ კონკრეტულად რაშიც მე ვარ პანაში. კონდა ესე იგი უკვე საქმის კურსში იყო ყველა, დანიაში ატარებენ პანახაუსის ხალხი კოპენჰაგენში და უნდა ჩავსულიყავი, მაგრამ ისეთი სერიოზული ტრავმა მივიღე, ნუ ჯერ ონლაინში ტარდებოდა სამწუხაროდ გამიმაზა ისიც, მე უნდა ჩავსულიყავი დანიაში, აქედან უკვე იცოდნენ ყველა საქმის კურსში იყო რომ უკვე ქართველი პირველ არავინ არ ყოფილა ჯერჯერობით ქართველი, სამწუხაროდ ვერ წავედი და შემდეგში უკვე მინდა რომ ვემზადები ფეხის უკვე მოვიჩინე აქტიურად დავიწყე ვარჯიშები და ალბათ ზაფხულისკენ წესით უნდა წავიდე რა, თუ რაღაცა აუთვალისწინებელი არ მოხდა და იმედია არ მოხდება რა, მე შეიძლება ფეხბურთს ვთამაშობდი, ტრავმები მაწუხებდა ძალიან ხშირად და აქაც რაღაც გადმოინას, ნუ აქ კონტაქტური სპორტი დიდად არ არის, უფრო გვიწევს შოუ არის ეს, სამი წუთი გრძელდება და ვინც უფრო კრეატიული იქნება, იმის დამიხედვით ჟიურის წევრები არიან 4 კაცი და ისინი შეან ვინ ასე ვთქვათ გამოსული ფრისტაილერები არიან და აფასებენ ვინ არის საუკეთესო ამ დროში რა, ესეთი რაღაცა. შენ დაახლოებით რა ასაკიდან დაიწყე მომზადება და რა დრო დაჭირდა იმისათვის რომ აი რაღაც ზღვარს მიგეღწია? ესე იგი 30 წელია ამ სფეროში ვარ უკვე, 23, ნუ მე დავიწყე გვიან პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ვინც არიან ახლა ეს დიდი ფრისტაილერები, ასე ვთქვათ, მსოფლიო ჩემპიონები და ლეგენდები, აი თუნდაც სიენგანიერით დავიწყებ 7-8-9 ესეთ ასაკში იწყებენ, უმეტესობას ფეხბურთი ნათამაშები აქვს, მაგრამ ფეხბურთი კიდე სხვა სფეროა, ვინც ფეხბურთს თამაშობს აქ უჭირს, ან პირიქით ფრისტაილერი ვინც არის დიდ ფეხბურთში უჭირს, ნუ ისეთი ტრიუკები ახლა გაგიკვირდებათ, ძალიან რთული ილეთებია და ბევრს უკვირს ფეხბურთსაც ვერ თამაშობ, მაგრამ რადიკალურად განსხვავდება ფეხბურთი, ფრისტაილი, ძალიან დიდი სხვაობა რა. ხო და აი ესე რა, 10 წელია უკვე ამ სფეროში ვარ და საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს სიანის წყალობით, ძალიან ბევრმა გაიცნო, იმიტომ რომ ინსტაგრამზე 5 მილიონი ფოლოვერი ყავს სიანს, რამდენიმე ვიდეო დამისტორა კიდევაც დღემდე მეგობრობს კენთან და აი ესე უკვე ევროპაშიც ასე ვთქვათ საქართველოს სახელი ნემდა გადის, მაგრამ სანამ ოფიციალურ ტურნირზე არ გავალ მე არ ჩავთვლი თავს ესე რომ რაღაც ბოლომდე აი ელემენტარულ სოფლიო ჩემპიონატზე რო გახვალ, მაინც უკვე იცის ხალხმა რა როგორ ქართული სახელი გამოვა უკვე და ძალიან ბევრს ნიშნავს რა ეს საქართველოს სახელს რო გაიტანე ხა ამხელა დონის ტურნირზე, სულ სხვა დონეა და სულ სხვა ლეველია. საქართველოში კი ძალიან ბევრი ვინც ფეხბურთშია უყვარს სპორტი ელემენტარულად, ძალიან ბევრი მაინც ის უმაღლესი ლიგის ფეხბურთელებიც მყოლია ჩემთან სტუმრად და აუ გავითარდება ეს ერთი სიტყვით რა და იმედი მაქვს იქ მოხვდები უკვე და იქ უკვე მართლა სხვა ლეველი იქნება. ნებისმიერ ახალ საქმეს ჭირდება ასე რომ ვთქვათ სპონსორები და ადამიანები რომლებიც გვერდით დაგიდგებიან და დაგეხმარებიან, თუნდაც სოფლიო ჩემპიონატზე გასვლას დარწმუნებული ვარ, ახლა პირადი ხარჯებით ნამდვილად ვერ შეძლებთ და რამდენად არის სპონსორები და რამდენად არიან დაინტერესებული და ჩართული ამ საქმეში სხვადასხვა კომპანიები? სპონსორება YouTube-ში უკვე გაიგო, რომ უკვე წამოვიდა დიდი ძალა YouTube-ი და ნელ-ნელა უკვე რამოდენიმე სპონსორი ყავს, რაც ძალიან სასიხარულოა, თუნდაც აი ესეთ თემაში რომ ელემენტარულად წავიდეთ მსოფლიო ჩემპიონატზე, არა მარტო მსოფლიო ჩემპიონატზე, ჩვენთანაც ახლა ელემენტარულად გადაღებებზე, რეგიონებში ჩასვლა იქ რაღაცა ბავშვებთან შოუები, რაც მქონია ამის გამოცდილება, ბათუმში ვიყავით, კიდევ რამოდენიმე ქალაქში და აი ესეთ თემებში ნელა უკვე იხოდება და დაიძრა თემები რა. ძალგუნულად თქვი, მაგრამ აი ესე რა ნელა გამოდის საქმეები და დიდი იმედი მაქვს რომ გაგზელდება და კიდევ შემოგვემატებიან ამ თემაში. დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრს ვარჭიშობ და რა დროს თმო მთელი დღის მანძილზე ვარჭიშს?
აი ძალიან კაი კითხვა, ვისაც გაინტერესებთ ეს სფერო, ესე იგი, ნუ არა მარტო ეს სფერო, ზოგადად სპორტი ესეა, ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ნუ აქ არის ესე იგი მხოლოდ ჩვენ ბურთი და ჩვენი კრეატიულობა. შესაბამისად, ნუ რაღაცნაირად თავისი ჭირდება, ყველას თავისი ტექნიკა აქვს. მე პირადად დღეში ну 2-3 საათი ვარჯიშობ რა. დღესდღეობით ესე მიწევს ყოველდღიურად. სხვანაირად შანსი არა, ეხლა ვერ გავითარდები, ვერ წახვალ წინ. ნებისმიერ სპორტში ესეა, ეხლა შენ თავზე თუ არ დახარჯით რო და არ განვითარდი, რა მე ამჯერ ეგ ეცმოსველებს სპორტსმენისო, ნიჭიერია და არ ჭირდება ვარჯიში, თუმცა სამწუხაროდ ბევრი არის ესეთიც, რომ ნიჭის გამო კარგავს ამ ტალანტს. ა მე პირდაპირ ვიტყვი, ნიჭიერი არ ვარ, მაგრამ შრომის ხარჯს რაც ვაკეთებ, ყველაფერი შრომით. ლევან, როგორც ვიცი, შენ გავს შენ YouTube არხი, ასე რომ ვთქვათ, YouTuberი ხარ და ამის შესახებ რომ მოგყვა, როდის დაიწყე და როგორ დაიწყე, როგორ მოგივიდა ამას იდეა? ძალიან საინტერესო დაიწყო ჩემი YouTube კარიერა, ასე ვთქვათ. ირაკლი და გიორგი გეიმერების ცოტა ისე გამოდის, რაღაც გეიმინგი დაიწყე ჩემი ვიდეოები, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი ცნობილი იუთუბერები არიან, 150,000-მდე არიან თუ მეტი დაჟე, სადღაც უცოდ ამახსოვთ. და ესენი ნელა იმდენად მომეწონა ამათი ვიდეო, შემდეგ ვიფიქრე რატომაც არ ამეთქი, დაიწყე გეიმინგით. და შემდეგ უკვე გადავედი განხილვები, ტექნიკის განხილვები, ტელეფონები, მიკროფონები, რაღაცა ეს მიყვარდა ესეთი რაღაცები. შემდეგ, მაგრამ ამ რაღაცა ვერ განვითარდა, დიდი ის ვერ პოვა და ამის შემდეგ მოვიფიქრე, რაც ჩემშია ფეხბურთი, ფრისტაილი. გამიმართლა, რომ ჩემი მეგობარი ისე მოხდა, რომ წასული იყო ფეხბურთს თამაშობდა უკრაინაში, ჩამოვიდა, შევეხმიანეთ, რომ აი ესე დავიწყოთ საფეხბურთო ჩელენჯები. პირველი ვიდეო რო გადავიღეთ, მახსოვს 65 გამოწერი ყავდა მე და Goalless Place იგივე რომელიც შეიძლება ყავდა 1500 გამოწერი. აი ესე პირველი ვიდეო იყო სადღაც 50,000 ნახვა დააგროვა პირველმა ვიდეომ. ამის შემდეგ უკვე აი ესეთ იმას არ ველოდი შედეგს და უკვე რო დაი კომენტარებში რო აი გადაიღეთ, გააგრძელეთ. ნუ პირველი ვიდეო ჩვენ გადავიღეთ, საფეხბურთო ჩელენჯი იყო. და ამის შემდეგ უკვე სტუმრებს ვიწევდით, განვითარდა ნენა, განვითარდა და გამოწერებიც რო გვემატებოდა, უკვე ხალხი სიყვარული გაშდა ქუჩაში, ფსრომდნენ რაღაცა, უკვე ისე გავწავიდა, რომ ბოლკვირაში ან კვირაში ერთი ვიდეო რო ვარ დაკიდო, ხალხი გთხოვს, რა ის ადახარ, რატო დაიკარგეთ, რატო ვარდებ და უკვე ჩვენც პასუხისგებლობა გვაქვს, ვიდეო ვარდავდოთ, ჩვენ რო დაგვეზაროს უკვე ხალხი ყავს იმდენი, რა ვიცი, აი უბრალოდ რაღაცა ის გაწუხებს, რომ ვიდეო აღარ დატო რა. ხო და რავი, ძალიან მიყვარხა თითოეული ჩემი გამოწერი, მოკლედ. ამ ეტაპისთვის რამდენად არის კონკურენცია? აი YouTube არხი, რასაც შენ აკეთებ, არის მსგავსი საქართველოში თუ მხოლოდ შენი YouTube არხია ესეთი? კი, ძალიან კაი კითხვა. ანუ რასაც მე ვაკეთებ კონკრეტულად ამ თემაში, პირველი ვარ, მითუმეტეს 23,000 შენი გამოწერი არხი, ნუ არავის არ აქვს ახლა YouTube-ზე ამ რასაც მე ვაკეთებ, არავის არ აქვს, თუმცა YouTuber-ები სასიხარულოდ ძალიან ბევრია, ნუ რა ბლოგერები, გეიმერები, Let's Play-ს იღებენ ბიჭები და ძალიან განვითარდა კონკურენტულარიანია უკვე, წამოვიდა, შესაბამისად უკვე სპონსორებაც აიტაცეს, გაიგეს რა არის YouTube-ი და მართლა დიდი ძალა უკვე YouTube-ი დღესდღეობით და ძალიან მიხარია, რომ ესე ვითარდება რა. აი ზუსტად ჩემი თემა რო ეცა ახალი არ იყოს და როგორ ვთქვა, ნუ ფრისტაილიც ახალია, არხსეც მინდა რომ პოპულარიზაცია გაუწიო და ამიტომ ალბათ ამიტომ აიტაცე, რომ ეხა ბევრი რო ყოფილიყო გამიჭირდებოდა რა, ეს ზოგადად ეგრეა, იმიტომ რომ აი თუნდაც ეხა Let's Play-ს gaming თემაში ძალიან ბევრია, ლოგებსაც ძალიან ბევრი იღებს და ესე ვინც ხართ დამწყები, ესეთ პატარა რჩევას მოგცემთ, რომ ეცადეთ, რომ თქვენი შექმენით, ახალი შექმენით და იყავით ორიგინალურები, თუ გინდათ რომ წარმატებას მიაღწიოთ რა, ზოგადად ესეა და რა ვიცი. შენ ცხოვრებიდან გამომდინარე, ხარ ძალიან დაკავებული ადამიანი და პირადი ცხოვრებისთვის რამდენად გრჩება დრო? რა ხდება ამჟამად შენს პირად ცხოვრებაში? მაინც პირად ეკითხავს ხარ. პირად ცხოვრებაში ცოტა კიდე ძალიან ისია საქმე, იმიტომ რომ რავი, უმეტესად ხარ ჩემი
რეჟიმიდან გამომდინარე, სუ ვარჯიშები, სუ გადაღებები, ან ფილმესთან ვარ მიწვეული იუთუბერები, ესე კოლაბორაციებში ვართ. და შესაბამისად სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვახერხებ პირად ურთიერთობას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეხლა ყველა ვიცით ძალიან დიდი დრო ჭირდება, თუნდაც შეყვარებული რო გავდეს ან რაღაც მასეთი, რავი, მე რავი ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ ვიცი რა და ნახოთ მომავალში რა თქმა უნდა ეხლა ესე სანამ დავიქნები, მაგრამ ნახოთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი გოგონა არის შენ დაინტერესებული და ძალიან აინტერესებს ალბათ როგორი მანდილოსნები მოგწოს, აი როგორი უნდა იყოს ქალი, რომ შენი ყურადღება მიიპყროს. მიცი რა არის ესე კონკრეტულად, ანუ მე ძალიან ისეთი ტიპი ვარ, ანუ არასოდეს არ გეგმავ რაღაცას, არ მყავს ესე ჩემი იდეალი ქალი, მე ძალიან ექსპლორატ ვიყავს ყველაფერი ორიგინალურად, ასე რომ როგორ თქვა, ესე იგი დინებას მიყვებიო, ესეც ვერ ვიტყვი, მაგრამ უბრალოდ როცა გამოჩნდება და შემხვდება, რავი, ჭკვიანი უნდა იყოს რა თქმა უნდა, არ მიყვარს რაღაც ცოტა ესეთი ბოდიშთა სულელი გოგოები, დღევანდელი ტიპაჟები, აი დამხობილი რო აქვთ ყველაფერი თავზე, კლუბები ისის და აი ესეთ გოგოებს პირდაპირ ვიტყვი, ვერ აი სამ ისე გართობის თემაშიც კი ვერ მოვა. იმ საქმის გარდა რასაც აკეთებ, რისი კეთება გიყვარს თავისუფალ დროს, რა არის შენი ჰობი? ესე იგი, ნუ ჰობი თავიდან აღვიჩნე, ნუ გეიმინგი დავიწყე მეთქი ვიდეოებს და შესაბამისად გეიმინგი ძალიან მიყვარს თავისუფალ დროს, PlayStation-ით თამაში, PES-ი, FIFA, ნუ მარტო გეიმინგი თქო არ შემოიფარგება, მიყვარს ფილმების ყურება, ნუ ლამაზ ადგილებში სიარული რა თქმა უნდა და კითხვაც, რავი. მე როგორც შევატყვე, შენ ხარ ძალიან მშვიდი ადამიანი, მაგრამ ამავდროულად როგორც ვიცი ხარ ცეცხლის სტიქია და რამდენად მშვიდი ადამიანი ხარ ამაზე რა თქვა და აი რამ შეიძლება შენში გამოიწვიოს აფეთქება? კი, ძალიან მშვიდი ადამიანი ვარ, ესე იგი ყველაფერს ძალიან დიპლომატიურად უდგები, გაწონა სწორებული და ჩემი წობრიდან გამოყვანა, რავი, ძალიან ურთულესი საქმეა, მართლა ურთულესი საქმეა. ნუ რა შეიძლება გამიყაროს წყობებიდან, ეს ალბათ ტყუილი, ალბათ კი არა ტყუილი და აი რომ ვიმკიცები რომ თეთრზე შავიაო და რაღაცა ისეთი რაღაცები ძალიან არ მიყვარს რა, ნუ პირფეროა რა თქმა უნდა და რავი ესეთი ტყუილი და უფრო ეს რა, აი ესეთი რაღაცები არ მიყვარს, აი ძალიან არ მიყვარს ადამიანს რო ბერენდობი უკვე იქ, მაგრამ ზოგადად ძალიან აი მართლა რთულია ჩემი წყობიდან გამოყვანა. ყველაფერს ვაგვარებ აი ესე დიპლომატიურად, ენით და ასე, არ მიყვარს ჩხუბი, მუშტიკები და ესეთი რაღაცები შორს არის ჩემგან. მამაკაცებს ძალიან კარგი თვისებაა ჩემი აზრით. თავისუფალ დროს როგორ გიყვარს, აი როგორ გართობა გიყვარს თავისუფალ დროს, აი მეგობრებთან ერთად როგორ ერთობი? ო, გართობა ცოტა ისეთი საკითხია, მე და ნუ გართობასაც ამაში ვპოულობ რა ჰობის, რა ვთქვი, წეღან, აი ესეთ რაღაცებში თავისუფალ დროს, აი რო გითხე ხა კლუბებში დავდივარ მეთქი, რაღაც ფართებს ვაწყობთ მეთქი, ნუ შიგადაშიგ რაღაცები შეიძლება გავაკეთოთ, მაგრამ დიდად ვერ ვპოულობ ამაში რაღაცა ესე რომ ხალხისადმე დაიმხობს ყველაფერს თავზე და მეორე დღეს არ ახსოვს სად იყო, მეზობლებს ითვლიან რაღაცა ჩაწოლები და სუფრაზე და ესეთი რაღაცები არ მიყვარს, აი ბავშვობიდან არ მიყვარს და რავი, რაც თავი მახსოვს, სუ ვარჯიშობ, სუ რაღაცა ესე უბანი შორს იყო ჩემგან, ესე გამზარდეს და დღესაც ესე ვარავი, ამაში ვერ პოულობ მე ვერ, უფრო აი ესეთი თემები რაც თქვი, ჩემი ჰობი რაც არის და ასე შემდეგ რა. და ბოლოს რას ვრჩევდი ადამიანებს, ვინც ახლა ინტერესდებიან ამ სპორტით და უნდა ჩაებმენ ამ სპორტის სახეობაში? Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გიყვარდეთ, რასაც აკეთებთ. შემდეგ ყოველდღიური ვარჯიშია საჭირო, სტაბილურობა არ უნდა ჩააგდოთ, ძალიან დიდი მიზანი უნდა ქონდეთ, თორემ ეს არ ხდება, რომ დღეს ერთი გინდა, ხოლმე მეორე გინდა, რაღაცა ამიტომ ვიძახი, რომ პირველ რიგში უნდა დაისაღოთ მიზანი, რა გინდათ, რა გიყვართ, რა არის თქვენი შინაგანი მე. შემდეგ უნდა გადადგათ რა ბიჯები, არ აქვს მნიშვნელობა ეხა $5000-იანი და $10000-იანი კამერა გექნება, იქ რაღაც ვიდეოები უნდა, ამას 1000 რაღაცა უნდა, დაიწყეთ რა რესურსებიც გაქვთ და შემდეგ როცა ყოველდღიურად დგამ
ერთნა ბიჭს ვითარდები, ამას არ გეგონოთ, რომ ეს შეუმჩნეველი რჩება, ხალხი ხედავს ამ ყველაფერს და ესეა რა, ძლიერს უმართლებს. ბევრს რო გონია, რომ არ მიმართლებს, აი იმას ის აქვს, აი იმას ის აქვს, ნუ გექნებათ ვინმეზე, ნუ იქნებით პირდაპირ ჩურიანები, თქვენ თავზე იმუშავეთ, ივარჯიშეთ, რაც გაქვთ ასახული და ყველაფერი იქნება ისე, როგორც გინდათ რა. მთავარი არის შრომა, რწმენა და ჰქონდეთ წერტილი, სადაც გინდათ რომ იხვიდეთ ბოლოს. მე გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას, მადლობას გიხდი, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. ამით დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ, გამოყვეთ ჩვენ სოციალურ პლატფორმებზე და გაგვიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები გადაცემასთან დაკავშირებით. შევხვდებით ერთმანეთ სამშაბათს 22 საათზე GMTV-ს ეთერში. ნახვამდის. თქვენი აზრით, ცდილობს თუ არა განათლების სამინისტრო სკოლებში ბიძინა ივანიშვილისგან პიროვნების კულტის შექმნას? იცით რა, მე როგორც გავეცა